ჩამოვინაცვლეთ. ეს კონკრეტული გადაცემა უნდა დაწყებულიყო და დაიწყო კიდეც იმ ამბის გახსენებით, რომელიც ჩვენი დღევანდელობის თანდევია, ამბით, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ამბით, რომელიც ჩვენ ცხოვრებას გაზდევს, ამბით, რომელიც ბოლო ორი წელია არის ყველა სხვა ამბის, სხვა მოვლენის განმაპირობებელი. უშუალოდ საქართველოსია განმაპირობებელი. ჩვენ ვალდებულნი ვიყავით შემოგვეთავაზებინა შემოგვითავაზებია 2019 წლის 20 ივნისის ძალზედ მძიმე კადრები. ივნისის კადრები, 20 ივნისის კადრები იმ დღისა, როდესაც სახელმწიფო იზალადა თავისუფლების მოყვარე ადამიანებზე, იმიტომ რომ თავისუფლების მოყვარე ადამიანები კონკრეტული გავრილოვის და მისი სახით როდიონოვის, გახსოვთ როდიონოვი, გრაჩოვის, გახსოვთ გრაჩოვი, ჟირინოვსკის, დუგინის, პუტინის და შესაბამისად ისედაც შემოსული საქართველოში, ისედაც შემოსული რუსეთის, ანუ ოკუპანტის საქართველოში ჩამოყვანას, დამატებით შემოსვლას აპროტესტებდნენ. ჩვენ ვალდებულნი ვიყავით გვეთქვა, რომ ამ დღეს საქართველოს ხელისუფლებამ სამწუხაროდ დამოუკიდებელი საქართველოს ხელისუფლებამ ჩვენ და სამწუხაროდ ვიმეორებ საბჭოთა ბოლშევიკური მეთოდებით დაარბია და არა დაშალა მშვიდობიანი დემონსტრანტები და ამით ღიად ნათლად უღალატა დამოუკიდებლობისა და თავისუფლების იდეას. კიდევ ერთხელ საღამო მშვიდობისა, ეს არის გადაცემა კონტექსტი მძიმე ედიტორიალით და რამდენიმე მეტად საყურადღებო თემით. 2019 წლის 20 ივნისის კონტექსტში ვცხოვრობთ მეთქი, როცა ვთქვი, არც შემცდარვარ და არც გადამიჭარბებია, ვსაუბრობთ საარჩევნო რეფორმაზე, აი დღეს საარჩევნო რეფორმაზე ვსაუბრობთ, 20 ივნისი გვახსენდება. ვსაუბრობთ მართლმსაჯულებაზე, 20 ივნისი გვახსენდება, ადამიანის უფლებებზე, უსაფრთხოებაზე, სეკულარულ სახელმწიფოზე, კულტურაზე, ყველა თემაშია, უკლებლივ ყველა თემაშია შემოსული ის 2019 წლის 20 ივნისი. სახელმწიფოს, უფრო ზუსტად ხელისუფლების თავისუფლებაზე ძალადობის დღე და არა იმიტომ, რომ ვინმე კონკრეტული კანონის ნორმა არ დაარღვია. პირადად ჩემთვის, გულახდილად გეტყვით, უმნიშვნელოა ორი წლის თავზეც კი დაარღვია თუ არა რომელიმე ერთმა დემონსტრანტმა რომელიმე კანონის ერთი მუხლი თუ ნორმა. ჩემთვის გაცილებით მნიშვნელოვანია, რომ ოკუპაციის წინააღმდეგ გამოსულ მოქალაქეებს სახელმწიფო დამიზნებით, მიჯრით, პირდაპირ დაუნდობლად ესროდა და აჩვენებდა ძალას, რომელიც მას სახელმწიფოს, უფრო ზუსტად ხელისუფლებას ნამდვილად აქვს. თქვენ ხართ უსუსურები, მე ვარ ძლევამოსილი. უთხრა მაშინ ხელისუფლებამ საზოგადოებას, უთხრა იმ დღეს და რამდენადაც ყველაფერს აქვს გარსი, ყველაფერს აქვს კონტექსტი, ეს თქვა ხელისუფლებამ ფორმალურად გახარიას და ასევე ფორმალურად კობახიზის ხელისუფლებამ საზოგადოების გასაგონად. თქვა ხელისუფლებამ, რომელსაც თავად ჰქონდა დარღვეული კანონიც და
და წესიც. დარღვეული ჰქონდა არსი ამ სახელმწიფოს ჯერ კიდე 99 წელს, 98 წელს და მით უფრო 91 წელს ჩამოყალიბებული არსი. დარღვეული ჰქონდა გავრილოვის ჩამოყვანით და პარლამენტის საბარძელში მისი ჩაბრძანებით და კი საუბრობთ ხოლმე რომ მორალით არ უნდა ხემძღვანელობდეთ, არ უნდა ვიხემძღვანელოთ, მაგრამ მე მაინც ვერ ავწდები ახლა სწორედ მორალზე საუბარს და ვიტყვი. გახარიას პრემიერობისას ხელისუფლებას უკვე ჰქონდა დაკარგული ყველანაირი მორალური უფლება, იქით შედაბებოდა გარკვეული კანონის ალბათ მიმრღვევ კონკრეტულ დემონსტრანტებს, მაგალითად მათ, ვინც პოლიციელებს ფარები წაართვა ან ადმინისტრაციული კოდექსის პირობითად მერვე მუხლის მეცხრე ქვეთავის მეათე ჩასწორება ვერ გაიხსენა. ასეა, ისტორიის ნათელ მხარეს იდგა იმ დღეს პროტესტანტი ქართული საზოგადოება და ისტორიის ბნელ მხარეს მის დასამწუხაროდ იდგა ხელისუფლება. კიდევ ერთხელ უკვე მესამეთ თუ არ ვწდები საღამო მშვიდობისა, მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი და ეს არის ჩემი საავტორო გადაცემა კონტექსტი და მე ამოვწურე თემა, დღეს ამოვწურე თემა 2019 წლის 20 ივნისი ამოვწურე დღეს მეთქი რომ ამბობ მართლაც ასეა, თუმცა ვიდრე კონტექსტი იქნება ეთერში, ვიდრე მე მექნება შესაძლებლობა გაგიზიაროთ ხოლმე ჩემი პოზიცია ამა თუ იმ მნიშვნელოვან თუ უმნიშვნელო საკითხზე, არასოდეს ვიმეორებ არასოდეს და ვივიწყებ რამდენიმე უმნიშვნელოვანეს თარიღს. მაგალითად, ვერ დავივიწყებ 9 აპრილს, ვერ დავივიწყებ 26 მაისს, ვერ დავივიწყებ 8 აგვისტოს, 25 თებერვალს და კი ეწყინებათ ხელისუფლების წარმომადგენლებს, მაგრამ ვერ დავივიწყებ ვერც 20 ივნისს.